ახლა კადრში დაინახავთ ახალგაზრდა ქართველი ანიმატორის მარიამ ქორთუას ნამუშევარს, რომლითაც მან საქანიმას მიერ ჩატარებულ ვორკშოპში გაიმარჯვა. თემაზე სასაუბრო დღეს ჩვენთან ერთად არიან მარიამ ქორთუა, ანიმატორი და საქართველოს ანიმატორთა ასოციაციის დამფუძნებელი მარიამ გამბელა. დილამ მშვიდობის. მადლობთ რომ გვეწვიეთ. პირველ რიგში ანიმაციის შესახებ გვიამბეთ, ძალიან საინტერესოა და ასევე გვაინტერესებს იმ სამუშაო გამოცდილებაზე, რომელიც თქვენ საფრანგეთში მიიღეთ. დიახ, ყველაფერი დაიწყო იქიდან, რომ 2022 წელს ჩატარდა ანეს საქართველოს ვორკშოპი, სადაც ოლივე კატერინმა, ფრანგმა პროდიუსერმა ჩაგვიტარა, გვასწავლა, როგორ უნდა წარგვედგინა ერთი კვირის განმავლობაში პრეზენტაციები. Და საბოლოოდ ისე მოხდა, რომ ერთ-ერთი გამარჯვებული გავხდი მე და წავედი ფონტეროს ერთიან რეზიდენციაში. Რას შეეხება თქვენი ანიმაცია? ჩემი ანიმაცია შეეხება თქვენ, ასევე შეეხება იმ ადამიანებს, ვინც აი ახლა ამწამს ტელევიზიიდან გვიყურებს, იმიტომ რომ თქვენ ხართ ამწამს მაყურებლის როლში. Და თემაც არის მაყურებლები. Აა, თვითონ ნამუშევარი თემატი რამდენ ხნიანია? 4 წუთი. მოკლემეტრაჟიანი ანიმაცია 2D. Თვითონ ანიმაციაზეც გითხრათ, აი მიმდინარეობაზე რაღაც ჩვენ გვახსოვს ჩვენს ბავშვობაში, აი რაღაც ანიმაციაზე გავიზარდეთ ლამის და მე რაღაცა მინელდა ეს მიმართულება და დღეს ისევ გამოცოცხლებას ვხედავთ და ხო ყავდა რამდენჯერმე სტუმარი ჩვენ ამ მიმართულებით, მაგრამ ისე აქტიურად არა, როგორც დავუშვათ სხვა სფეროს ვაშუქებ სამწუხაროდ. Მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. პირველად ვარ თქვენთან ტელევიზიაში. ანიმაციის ასოციაცია სწორედ ამას უწყობს ხელს, რომ რაღაცნაირად პოპულარიზაცია გაუკეთოთ ამ დარგს ქართულ ანიმატორებს საზღვარგარეთ და ასევე ჩამოვიყვანოთ უცხოელი პროფესიონალები, გავაკეთოთ მასტერკლასები, აი ესეთი ვორკშოპები, რაც მეორე საშუალებას აძლევს ახალგაზრდებს ეს გაცვლით პროგრამებში მიიღონ მონაწილეობა და შედგეს ერთობლივი ნამუშევრები, იყოს კარგი ხარისხის პროდუქცია შეიქმნას და სწორედ აი ეს კონფერენციაც, რაც გუშინ დამთავრდა, ემსახურება ზუსტად ამ იდეას, რომ მოხდეს პოპულარიზაცია ამ დარგის. აი როგორ ხდება სისტემურია ეს, ანიმატორები მოდიან სადმე ლაბორატორიაში, ქმნიან ნამუშევრებს თუ ყველა ინდივიდუალურად მუშაობს და უბრალოდ მე თქვენ თავს უყრით? აი ასოციაციის იდეაც ეგ იყო, იმიტომ რომ არსებობს ბევრი პატარ-პატარა სტუდია, შემოქმედები და ჩვენ რაღაცნაირად ჩავთვალეთ საჭიროთ, რომ დრო იყო 2019 წელს აგვისტოში, რომ გაგვეერთიანებინა ქართველი ანიმატორები და შეგვექმნა ესეთი პლატფორმა საქანიმა ჰაბს ეძახით ამას. საქანიმა არის საქართველოს ანიმატორთა ასოციაცია და ჯერ კიდე 21 წელს როცა ჩავატარეთ პირველი კონფერენცია, მაგალითად USAID დაგვიდგა მხარში და ხელი შეგვიწყო. დღემდე პარტნიორები ვართ წლევანდელ კონფერენციაში და ჰქონდა პარტნიორობა თბილისის მერიასთან, კულტურის სამინისტრო, ეროვნული კინოცენტრი, გოეთეს ინსტიტუტი, ძალიან ბევრი გვიდგას მხარში და ძალიან ვახარებს, იმიტომ რომ ანიმაცია ძვირი პროფესია არის და რთული, რა თქმა უნდა, და ძალიან ჭირდება ხელშეწყობა. და რა უნარჩვევებს ითხოვს მარიამ შენი გამოსიება, რომ გაგვიზეირო თემატიკას, როგორ ქმნის, აი და მოდის ინსპირაცია, როგორ ხდება ეს ტექნიკურად, როგორ ქმნით ამ ნამუშევრებს? რამდენად დაისირთულე რომ ავუხსნათ ჩვენს მაყურებელს, რომ ეს არ არის ნახეთ. ჩვენ გონია რომ ანიმატორმა მხატვა იცის და მივიდა დახატა და გააცოცხლა ნამუშევარი. რამდენი ადამიანი მუშაობს ამ პროცესში? ბევრი. ანიმატორებიდან დაწყებული, რეჟისორი, სცენარისტი, ხმის რეჟისორი. თუ ყველაფერი შეგძლია, მაშინ ძალიან კაია. როლების რა შემთხვევაში დიდ ფინანსებთან არის დაკავშირებული, იმიტომ რომ ეს ყველაფერი პროდიუსერი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ფინანსები მოიძიოს და ფილმი დააფინანსოს. ჩემ შემთხვევაში ინსპირაცია თვითონ ყველასთვის განსხვავებული და ინდივიდუალურია, მაგრამ ჩემ შემთხვევაში აი როდესაც ჩანახატებს ვაკეთებ, იქიდან მოდის და არა როგორცა აი ესეთი იდეა მინდა ჩავტო, იქიდან არ მოდის. ვაკეთებ ჩანახატს, აი ამ შემთხვევაშიც ეს ფილმი მოვიდა უბრალოდ ესეთი უხეში სკეჩის ჩახატვის დროს. დიახ. რა მაინტერესებს, ამბის გადმოცემის უამრავი საშუალება არსებობს დაწყებული ფილმებით, დამთავრებული თეატრით, რომ აი ეს დიდი სამყაროა. მათ შორის არის ანიმაციაც. როდესაც ანიმაციას ირჩევ, ამ გადაწყვეტილებას იღებ. რაზე აკეთებ აქცენტს? იმიტომ რომ ამბის მოყოლა ფილმითაც ხო შეიძლება, სპექტაკლით შეიძლება, დადგა და შეიძლება თვითონ მოყვე როგორც მონოლოგი, მაგრამ ნუ ანიმაციაც ეგ იდეა, მაგრამ არჩევას აკეთებ. რატომ? უფრო მარტივია შენთვის თუ უფრო
cargat gamohata o șen satkmels tu ra ari biznesi. A albat po cargat ro gamohata, imidar ro nu teatrshi sakhiobova me aga undis. Ho, regisoroba kho sheidleba ro gamogevides. Ho, tumsa animatsias is targia. Upro didi gasakhane gak chemi azrit, imidar ro utrireba gazvedeba personazhebis da tundats sivtseshi mogzauroba. Sivtseshi nu, a fost așa, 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 media uke te sot șefhedo. Uke te sot șefhedo. Mariam, sot ce guzele am animații. Ce șefniș procesi aris, Mariam Vigofon Tevros rezidenția și Kwekneba es filmi. Zogadat ai boloshi ro shevajamot. Kartuli animatsia, samqaros, ai soplio animatsiashi, ra gvaqs perspektivashi. Ficrop ro zan perspektivuli are kartveli animatorebis namushaurebi, imito ro ekha magalitad Anisis festivalze khonda kartuli animatsiis stendi da zalyan bevri shekhvedra iqo motkhovna ari festivalebidan ro kartuli animatsiis programebi tsarvadginot, chven konferentsiaze iqo imqopebodnen Saprangets Parizis animatsiis festivalis programeri da samkhatro khemzvaneli da aseve Tallinis festivalis samkhatro khemzvaneli vachvenet akhali kartuli animațiuni n-am ușor reprezentat chiar arts casula, arts cert festivalul jeta, ai văzut de bine, ai văzut de bine, talentii tăi mătă băsuri, trăgmau de tăi Maria, văzut de bine, când vom da gheare băs, da pe gamar jobes, cu între asta vei mădă mine sunt chiar tulii, am speroși, talem nici nu vomani speroa da, cum te s guagusco cultura, cu un animații, să cartolos da, mișa și cele șare, da, talem că gavi chiarep tu, cu un sat măzda, cu un situație vitruit, să plu animații. Istoria și așa tot cu atât. Așa că am văzut, scoatem, mergem și tot, didi madloba, mă zanebi, spui, zanebi, tot cu atât.